და დაიწყო ახალი თანამედროვე სტანდარტების მქონე სკოლის მშენებლობა. პროცესებში ჩვენ მუდამ აქტიურად თანამშრომლობთ ერთმანეთთან. უმაღლესი სტანდარტით აშენებული თანამედროვე სტანდარტის ინფრასტრუქტურა საჯარო სკოლა. მნიშვნელოვანი დღეა. ზუსტად აქ გაიზარდა ძალიან ბევრი თაო. ამაზე მნიშვნელოვანი და ბედნიერი დღე არ არსებობს განსაკუთრებით ჩვენი პატარებისათვის. გილოცავთ ახალ სასწავლო წელს. გისურვებთ წარმატებებს. ძალიან დიდი პერს სრულად ყველაფრის საქართველოს მთავრობის და ჩვენი სამინისტროს ინიციატივით 600-მდე სკოლა რეაბილიტირდა მთელი ქვეყნის მასშტაბით და რა თქმა უნდა მარნეულში ეს უნიკალური სკოლა, რომელიც პრაქტიკულად 4 წელი ასე ვთქვათ არ იყო ეს სკოლა ფუნქციონირებდა, იმიტომ რომ იყო საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში, წელს ის იხსნება აბსოლუტურად საერთაშორისო სტანდარტებით, რომელიც სრულად ადაპტირებული არის, ის მოემსახურება სუმცირე 200 მოსწავლეს და ვფიქრობთ, რომ ეს არის ის სივრცე, სადაც ძალიან ბევრი ბავშვისთვის ძალიან საინტერესო თავგადასავლები, ძალიან საინტერესო სასწავლო გარემო და სასწავლო პირობები იქნება უზრუნველყოფილი. მარნეული გამორჩეულად მომზადებული ხდება ახალ სასწავლო წელს და წარმატებას უსურვებ ყველას. ამ მიმართებით ჩვენ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი განვახორციელეთ. დაახლოებით 80 საჯარო სკოლაში ჩატარდა გარკვეული მასშტაბის სამუშაოები, მოწესრიგდა ძალიან ბევრი საჭირო ინფრასტრუქტურა და ყველა სკოლაში ქვემო ქართლში მინდა განვაცხადო, რომ სასწავლო წელი იწყება დროულად. ზუსტად აქ გაიზარდა ქალაქ მარნეულის ძალიან ბევრი თაობა. მე ვულოცავ თითოეულ მარნეულელს დღევანდელ დღეს და მინდა გითხრათ, რომ ისტორიული და მასშტაბური პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები ამ მიმართულებით ჩატარდა წელს მარნეულში, ბევრ სკოლაში ჩატარდა სარეაბილიტაციო სამუშაოები და წელს და შემდეგ წლებში 1000-მდე სკოლა აშენდება ჩვენს მუნიციპალიტეტში.